사업계 강주. 오늘 우리 사람들이 실감 최대 급 샀어요. 이거 Ჩართულობა. ჩვენთან იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრი, თავდაცვის ძალების მეთაურთან ერთად. მოინახულეს საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის რეკრუტები, დაესწრნენ მათ მეცადინეობებს, სწავლებებს, დაათვალიერეს საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის ინფრასტრუქტურა და მოისმინეს ბრიფინგის სახით საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრში მიმდინარე და დაგეგმილი ღონისძიებები. ბავშვებს გვეძლევა იმის საშუალება და იმის შესაძლებლობები გვაქვს, რომ როგორც ნამდვილი ჯარისკაცები ცხოვრობენ და ჩვენი ქვეყნისთვის იბრძვიან, ისე ვიყოთ აქ ჩვენს და მაგალითად პირობითად ის 5 დღე ისე გავატაროთ, როგორც ნამდვილი ჯარისკაცები ატარებენ ამ დღეებს. როდესაც მოხვალ აქ, მე ხვდები, რომ ყველა აი მეგობრულად არის შენს მიმართ გაწყობილი, დაწყებული ბავშვებიდან დამთავრებული ადამიანებით, რომლებიც გვეხმარებიან მივიღოთ განათლება, სამხედრო განათლება. ძალიან მომწონს საქართველოს სიტუაცია, ძალიან ბევრი ადამიანი გავიცანი და ეს მოგონებები მუდმივად მიმახსოვრება.